საქართველოში გაიხსნა ახალი სწრაფე ყვების რესტორნების ქსელი ლავაშო. მინდა ყველანი დაგპატეჟოთ, აგ რადგანაც არის უგემრიელესი, ყოველთვის არის ახალი პროდუქტი და ეს არის ნამდვილი ქართული ბრენდი, რომელიც გავრცელდება როგორც საქართველოში, ესევე საქართველოს ფარმებს გარეთ. Ძალიან მოხარული ვარ დღეს დაბანჩის პრეზენტაციაზე. ჩემი მიხედვით ვთქვი, გავამხიარულო ხალხი ჩემი ფოკუსებით, იმის დამიუხედავად, რომ ცოტა ავამხობო, რამდენიმე ლავაშის გაქრობას მაინც მოვახერხებ, იმედია დღეს. Take the